გამარჯობა ბავშვებო. Მე შორი ნამასწავლებელი ვარ. დღეს ორ შაბათია და ჩვენ ერთად ვიწყებთ ქართული ენის A2 დონის გაკვეთილს, რომელიც განკუთვნილია არაქართულენოვანი სკოლების საბაზო საფეხურის მოსწავლეებისთვის და ასევე იმ ადამიანებისთვის, რომლებიც უკვე ფლობენ ჩვენ სახელმწიფო ენას A1 დონეზე. Გვიყურეთ და ერთად ვისწავლოთ ქართული ენა. Როგორ ხართ? Დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა გახლავთ, ბავშვებო, ერთი საინტერესო თავგადასავალი, ერთი საინტერესო ბიჭის შესახებ. Მანამდე მე მინდა დაგისვათ ასეთი შეკითხვა. გაიხსენეთ საქმე, რომლის კეთება არ გიყვართ. Მეც გავიხსენებ, მე ძალიან არ მიყვარს უთოობა. Რომელი საქმის კეთება არ გიყვარს და არ მოგწონს? Ოჯახის საქმეები, თუ სკოლის საქმეები, გავიხსენოთ და მოვინიშნოთ რვეულში. Ახლა კი გადავიდეთ ჩვენს გაკვეთილზე. Მე მინდა დღეს გესაუბროთ ამერიკელი მწერლის მარკ ტვენის პოპულარულ ნაწარმოებზე, ტომ სოიერის თავგადასავალზე. Აბა წავიკითხოთ ბავშვებო ტექსტი. Ტომ პასუხი არ არის. Ტომ პასუხი ისევ არ არის. Ნეტავ სად არის ეს ბიჭი? Თქვა დეიდა პოლიმ და მიიხედ მოიხედა, ტახტის ქვეშად შეიხედა, მაგრამ იქ მხოლოდ კატა იპოვა. Ტომ, სად ახარ? Უცებ ტომი დეიდა პოლის უკან გაჩნდა. დიახ დეიდა. დეიდა პოლი მოიხედა და ტომს ახეთ დახედა. Რას აკეთებდი ტომ? Კითხა მან. Არაფერს, უპასუხა ტომმა და ფეხებზე დაიხედა. Არაფერს, დაიყვირა გაბრაზებულმა დეიდა პოლიმ. აბა ნახე შენი ხელები და ტუჩები, რამდენჯერ გითხარი, მურაბას ნუჭამ მეთქი. Უი დეიდა პოლი, რა არის თქვენ უკან? თქვა უცებ ტომმა. Მოხუცი ქალი უკან შებრუნდა, ტომი კი მაშინვე გაიქცა და მაღალ ღობეს გადაახტა. Დეიდა პოლიმ გაიცინა და თქვა: უნდა დასაჯო, ხვალ შაბათია, საკვირაო სკოლაც არაა, ყველა ისვენებს, ტომი კი იმუშავებს და იმუშავებს. Ჩვენ ახლა წავიკითხეთ ნაწყვეტი ტომ სოიერის თავგადასავლიდან და მოდი ვუპასუხოთ შეკითხვას. Რამდენი ადამიანი საუბრობს? Აქ საუბრობს ორი ადამიანი, დეიდა პოლი და ტომი. ვის ეძებდა დეიდა პოლი? Დეიდა პოლი ეძებდა ტომს. Და რას აკეთებდა ტომი? ტომი მურაბას ჭამდა. Როგორ გაიქცა ტომი? Მან დეიდა მოატყუა, უთხრა: შეხედე რა არის უკან? Და უცებ გაიქცა. Რა გადაწყვიტა დეიდა პოლიმ? დეიდა პოლიმ გადაწყვიტა, რომ შაბათს ემუშავა და ემუშავა ტომს. Აბა ნახოთ კიდევ შემდეგი შეკითხვა. დეიდა პოლი ტახტის ქვეშ შეიხედა და იქ იპოვა: ფეხსაცმელი, კატა თუ ძაღლი? აბა შევხედოთ. Მან იპოვა კატა. წავიკითხოთ შემდეგი შეკითხვა. Რას აკეთებდა ტომი? ეზოში თამაშობდა? წყალს სვამდა? თუ მურაბას ჭამდა? აბა ნახოთ სწორი პასუხი ბავშვებო. ტომი მურაბას ჭამდა. ნახოთ შემდეგი შეკითხვა. Რა უთხრა ტომმა დეიდას? ეს რა არის თქვენ უკან? მეც აღარ შევჭამ. გაკვეთილები უნდა ვიმეცადინო. რა უთხრა? ნახოთ სწორი პასუხი. ეს რა არის თქვენ უკან? მოატყუა დეიდა პოლი. ვინ არის ტომი დეიდა პოლისთვის? დიშვილი? ძმიშვილი? შვილი? აბა ვინ არის ბავშვებო? დეიდა პოლისთვის ტომი არის დისშვილი. როგორ ფიქრობთ ბავშვებო, რა დავალებას მისცემს დეიდა პოლი ტომს? რა უნდა გააკეთოს ტომმა? ჩვენ ამას სანამ წავიკითხავთ, მანამდე მინდა გითხრათ, როცა ადამიანი რამდენჯერმე იმეორებს ნათქვამს, უმატებს ნაწილაკი მეთქი. მოდი დავწეროთ დაფაზე, თქვენ რეულებში ჩაიწერეთ. მეთქი. მაგალითად, ხელები მაჩვენე. მეთქი. როცა ემატება ნაწილაკი მეთქი, ესე იგი რამდენიმე გამეორება გვაქვს. Აბა ნახოთ მეორე წინადადებაში. რამდენჯერ გითხარი? მურაბას ნუჭამ მეთქი. გავიკითხოთ ბავშვებო, აბა ვინ ამბობს ხელები მაჩვენე მეთქი, დეიდა პოლი თუ ტომი? ამას ამბობს დეიდა პოლი. დავაწეროთ დეიდა პოლი.
ვინ ამბობს, რამდენჯერ გითხარი მურაბას ნუჭამ მეთქი? ტომი თუ დეიდა პოლი? ამასაც ამბობს დეიდა პოლი. მოდი ბავშვებო, შევასრულოთ ერთი სავარჯიშო. Ბავშვებო, შევარჩიოთ საჭირო სიტყვა და ჩავსვათ წინადადებაში. Netav tu magram. Netav sad aris is bici, tu magram sad aris is bici. Akunda chavsvat netav. Netav sad aris is bici. Meore tsinadadeba. Deida polim, miiched moicheda, tu tsavit zamovida. Miiched moicheda. Deida polim, miiched moicheda, magram tomi vernaha. Ramdenjer gitkhari. Murabas nucham, tu qvels nucham metki. Murabas ჭამდა ხომ ბავშვებო ტომი? Რამდენჯერ გითხარი მურაბას ნუჭამ მეთქი? Ხვალ შაბათია, საკვირაო სკოლაც არა, ყველა ისვენებს, თუ მასწავლებელი ისვენებს? Ხვალ შაბათია, საკვირაო სკოლა არა და მასწავლებელი ისვენებს. Აბა ბავშვებო, წავიკითხოთ ტექსტი და გავიგოთ რა მოხდა მერე. Მეორე დღეს გაზაფხულის მზიანი დილა გათენდა. Ტომი სახლიდან გამოვიდა ხელში ჯაგრისით და ვედროთი. Სამუშაო ჰქონდა, ღობის შეთეთრება. Ტომმა უხალისოდ დაიწყო მუშაობა. Მას მუშაობა არ უნდოდა, თამაში უნდოდა თავის ტოლებთან. Აი ისინიც მოდის, კი არ მოდის, მოხტის ბენ როჯერსი, რომელმაც იცოდა ყველაზე მწარე დაცინვა. Ბენი მივიდა ტომთან და გაჩერდა. Ტომს შეხედა. Ტომი მუშაობდა. Ვითონ ვერ ხედავდა ბენს. ერთხელ კიდევ მოუსვა ჯაგრისი ფიცარს და უკან დაიხია. Უკვე გათეთრებულ ხობეს დაუწყო ყურება. ბენი მივიდა და ტომის წინ დადგა. Ტომმა ვაშლი დაინახა და ნერწყვი მოადგა. Მაგრამ არაფერი თქვა, ვითომ ვერც კი ხედავდა ბენს. ხობეს უყურებდა, ბოლოს ბენმა თქვა: „მუშაობ, ძმაო. ვა, ეს შენ ხარ, ვერც კი დაგინახე.“ ტყუილი თქვა ტომმა. „კი მე ვარ და საბანაოდ მივდივარ. წამოხვალ.“ „თუმცა როგორ წამოხვალ? შენ ხო მუშაობ.“ „მუშაობ? შენ მუშაობას ეძახი ამას?“ კითხა ტომმა და ღობის ღება გააგრძელა. „განა ეგ მუშაობა არ არის? შეიძლება მუშაობა, შეიძლება არა. ყოველ შემთხვევაში ტომ სოიერს ამისკეთება მოსწონს.“ ტომი ამას რომ ამბობდა, თან დიდი ინტერესით უსვამდა ჯაგრის ფიცარს. „მოგწონს? გინდა მითხრა რომ ამის გაკეთება მოგწონს?“ „რატომაც არა, ყოველდღე კი არ ვაკეთებ ასეთ საქმეს.“ შვიდად უპასუხა ტომმა და ღებვა განაგრძო. ის ჯაგრის ვედროში ყოფდა, ფიცარს უსვამდა, იხევდა უკან და უყურებდა გათეთრებულ ფიცრებს. შემდეგ ისევ იხევდა უკან და უყურებდა ბენიც ტომის საქმიანობას. ბოლოს უთხრა: „ტომ, შეიძლება ერთხელ მე წავუსვა?“ ტომმა უარი უთხრა. „იცი ბენ, დეიდა პოლის უნდა რომ ეს ღობე ძალიან კარგად იყოს გათეთრებული. ხომ ხედავ რომ ქუჩის მხარეს ვათეთრებ. ეზოს მხარეს რომ იყოს კი, მაგრამ ქუჩის მხარესაა და ვერ მოგცემ.“ „გთხოვ ტომ, აი ვაშლის ნაჭერს მოგცემ.“ ვაშლი აჩვენა ბენმა. „კარგი, აი აიღე.“ „არა ბენ, არა, მეშინია.“ ტომმა ჯერ მისცა ჯაგრისი, შემდეგ ისევ უკან წაიღო. „ტომ, მთლიან ვაშლს მოგცემ.“ უთხრა ბენმა. „კარგი, აიღე.“ ტომმა ჯაგრისი ბენს მისცა და ვაშლი გამოართვა. ბენმა ჯაგრისი ფრთხილად ჩაყო ვედროში და ღობეს წაუსვა. ტომი კი ჩრდილში ჩამოჯდა და ვაშლის ჭამა დაიწყო. მან სხვა ბიჭებიც მოვიდნენ. ტომს ჯაგრისი სთხოვეს. რამდენიმე საათში ტომს უკვე ჰქონდა 12 ფერადი კენჭი, ძველი გასაღები, მკვდარი თაგვი, თოკი და სხვა ნივთები, რომლებიც ბიჭებმა აჩუქეს. შუა დღისაც ტომი დეიდა პოლისთან მივიდა და უთხრა: „დავალება შევასრულეო.“ დეიდა პოლი ეზოში გამოვიდა, დაინახა ბოლომდე გათეთრებული ღობე, ძალიან გაუკვირდა. ტომი შინ შეიყვანა და საუკეთესო ვაშლი მისცა. ბოლოს უთხრა: „ახლა კი წადი და ითამაშე. ოღონდ შინ დროზე დაბრუნდი.“ ასე დამთავრდა ბავშვებო ჩვენი ტექსტი. როგორც ხედავთ, ტომს დაავალეს ღობის გათეთრება, ხოლო მან დავალება შეასრულა თუ არ შეასრულა, კითხვებზე პასუხის მიხედვით ერთად ვიტყვით: სწორია თუ არასწორია? ტომმა სიხარულით დაიწყო ღობის გათეთრება. სწორია? არა, მას არ უხაროდა დავალების შესრულება. მას თამაში უნდოდა. ეს წინადადება არასწორია. ბენმა ტომს ვაშლი მისცა, ტომმა კი ჯაგრისი. სწორია? სწორია ბავშვებო. ბენმა ტომს ვაშლი მისცა, ტომმა კი ჯაგრისი. ტომმა დეიდა პოლის დავალება მარტომ შეასრულა. სწორია? არასწორია. ტომს დავალება არ შეუსრულებია.
Bolos, Deida Polim, Tomi satamashot gaușua. Storia, Deida Polim, Tomi satamashot gaușua. Bașebo, tu dau acredit, textul, roța Toms mimartaus, Deida Poli ambobs, Tom. Roța Tomi mimartaus, Benz ambobs, Ben. Rodesat vinmes mimartaut, Saheli Aris, Codebit Brunuași. Modi gamovi genot mimartua, da ceausuat Sahelebi, Codebit Brunuași. Da, zerot da pase. Mimartua. Abar ogor ceausuat Tomi, Codahlit Momeci, Șeni Giagrisi. Unde ceausuat ase? Tom. Codahlit? Momeci. Șeni Giagrisi. Meoreți în adeva. Beni, guaps, vermocțem Giagris, Deida Polis Meșinia. Modiga va ghetă dase. Ben, vermocțem Giagris. Deida Polis Meșinia. Da, mesameți în adeva. Ceau s-o atisem Tomi. Tom. Homar da iguiane. Ana rodesat miu martavt, Adamia sahels, swamt codebit brunmași. Bavșebo, șevastrulot, kidem, șemdegi, savarjisho. Ai șehedet? Ekranze, rogor hebavs, beni, hobesta, rogor chams, Tomi bașls. Ახლა შევასრულოთ სავარჯიშო. Ბავშვებო, როგორ ფიქრობთ, ტომი სწორად მოიქცა, როდესაც მოატყუა თავისი მეგობარი ბენი. Და რატომ მოატყუა გახსოვთ? Მან ბენი იმიტომ მოატყუა, რომ ბენი მწარე დაცინვა იცოდა და არ უთხრა, რომ დეიდამ დასაჯა. Თქვენ რას გააკეთებდით ტომის ადგილს? ეტყოდით სიმართლეს თქვენს მეგობარს. Მე მინდა, რომ თქვენ ამის პასუხი ტექსში მომწეროთ. Ginda tu ara kavdes Tomis nairi megobari, da tu ginda radom, da tu ar ginda eset smomcere, radom ar ginda kavdes Tomis nairi megobari. Rogor pikrob, Tom simartle rometkva, da ehmare podnen megobrebi, namdili megobrebi, hom ovel tu sehmare vian ertmanec, da shen rogor moik seodi, tu dakshidnen, da getkodnen, shabac telidre, unda imushao. Esaris vaushebo, tkveni davaleba, tkven unda momcerot, Asuhi, da gamomigzavnot teleskolashi. Nahvamdis bavshvebo.